Volga saloni ეს არის უნიკალური მულტიმედიური პროექტი საქართველოში, რომლის პრეზენტაციაც სწორედ 3 დეკემბერს კინოფესტივალის არასაკონკურსო ჩვენების ფარგლებში მოხდება და რომლის რეჟისორი არის დოკუმენტალისტი შტეფან ტოლცი, რომელიც ჩვენი სტუმარია დღევანდელი და ეს პროექტი ეძღვნება იმ დოკუმენტურ ფილმს, რომელზეც შტეფან მე მგონი 2 წელია უკვე მუშაობდა, არა? მოწდები. მოდი თვითონ იდეა როგორ დაიბადა და როგორ დაიწყეთ ამ პროექტზე მუშაობა, აქედან დავიწყოთ. Ну, в принципе, идея დაიბადა იმ დღეს, როცა საკოზე ახო საქართველოში თბილისში და ზუსტად იმ დროს ბიზინა ხო გავიდა პრინციპში და თქვა რომ მე შევდივარ პოლიტიკაში და როცა ხედავ თბილისის გეოგრაფია არის ქალაქი და შუაში არის მდინარე მდგარი მაჯვენა მხარეს არის ერთი სასახლე მიშა სასახლე მეორე მხარეს არის ერთი სასახლე ბიზინა სასახლე ეს ხო კინო კულისი არის ასეთი ამბავი და თვითონ როგორც დოკუმენტალისტი იმ დღეს მე ვიფიქე ახლა მე უნდა დავიწყო სამუშაო ჯერ არ ვიცოდი ინტერვიუები იქნება ამ პოლიტიკოსებთან თუ როგორ გავაკეთო და მე მე მქონდა ეს იდეა რომ შეიძლება ეს უცხოელი ვინც მე ვარ რაღაც უნდა ეს ქართველებისთვის ცოტა ძნელია ასეთი ფილმის კეთება იმიტომ ყოველთვის ამბობენ ეს არის მიშისტი ეს არის ოცნების არიზე ხოვლ ვისი ოჯახიდან არის, მაგრამ მე ოჯახი აქ არა. ორი შენობის გასვად გაყოფილია ქართული საზოგადოება თქვენ ასე ხედავთ. და იმიტომ ცოტა ასეთი იდეა გამოვიდა ჩემთან რო მე უკვე დიდი ხანი მხავს ვოლგა ოცდეათი, წვილი ვოლგა ოცდეათი, რაც მე ვიხიდე, როცა მე გამოვიდი გერმანიდან აქეთ და ამ ვოლგი დავდივა ქალაქში და იმიტომ ჩემი იდეა იყო რო მიშას ფილოსოფია ხო იყო ძალიან ცხაფად უნდა წავიდე დასავლეთისკენ. და მე ხო ვიცი რომ ქართველები ბიჭები ძალიან უხვად შავი ახალი მანქანები, Mercedes-ები, BMW-ები, Jeep-ები და ასე შემდეგ და ახლა ეს მაგრამ ეს ვოლგი სიყვარული არ ტოვებთ მაგრამ ხო ზუსტად ხო და იმიტომ ჩემთვის ეგ იყო ჩემი იდეა ხო ჩემი მანქანი დავდივა ხელგან და ხელას ვინც ჩემთან ლაპარაკობს უნდა ილაპარაკოს მანქანაზე და ისტორიაზე და სიჩქარზე ხო შეიძლება ახლა და მანქანაში როგორც ხვდები ხო ვიდეოებიდან ანუ მანქანაში არის ეს ინტერვიუები ჩაწერილი თუ არა არა ასე სტრიქტი და ეს კაცხი ამ მინუტავი ხო მაგრამ მანქანა არის როგორც ციტელი ხაზი თუ შეიძლება ვთქვა მთელი ფილმის ნიშნავს ხანდახამე ლაპარაკობ ინფრასტრუქტურა შესახებ რაც მიშას იდეა იყო სიცხაფეს როგორ უნდა გადის მანქანა წინ და რა თქმა უნდა ქვეხანა წინ მაგრამ არიან სხვადასხვა ადგილები, რა თქმა უნდა ეს ნამდვილი საქართველო არის, როგორც ჩანს და არიან სხვადასხვა ადგილები მთელ ქვეყნიდან, იმიტომ დასავლეთში მაინც ცოტა იციან, როგორ ლამაზი არის საქართველო და აი სტეფან თქვენ ნამდვილი საქართველო ახსენეთ და სხვა შეიძლება ძალიან ხშირად ქართულ რეჟისორებს უჭირთ ხოლმე რომ ის ნამდვილი საქართველოა ჩვენო და თქვენ თქვით რა ჩემ ფილმში ხამ კადრებს რომ ეს ნამდვილი საქართველო, როგორია ეს ნამდვილი საქართველო? Ну საქართველო ხო სხვადასხვა ფერები აქვს და ეს ფერები უნდა ვაჩვენოთ, მაგალითად ბათუმი ხო ახლა ასეთი სულ სხვა ქალაქი არის როგორც საბჭოთა სტოსი ხო და მან თქვენ გახსოვთ 92-ში რა ხდებოდა აქ და გახსოვთ იცით ახლა უკვე რა ხდება ხო აი რა იმას გააკეთებდით თქო შედარებას როგორ შეიცვალა ну ასე შეიცვალა რომ ერთი ევროპელებისთვის როგორც მე ახლა არის საინტერესო აქ ცხოვრება მე მგონია თუ ადრე თუ იგივე მდგომარეობა იქნებოდა საქართველო როგორც 10 ან 15 წლის წინ ეს ქვეყანა ჩემთვის ალბათ იქნება როგორც თუმარი კი მაგრამ არა როგორც ადგილი რაც მე შეიძლება მე გადავიდე თქვენთან და არაფერი კი როგორც ქართველები რომელიც ცხოვრობენ ბერლინში ან ლონდონში და ასე შემდეგ მაგრამ ჩემთვის თქვენი ქვეყანა თუ მე მინდა თქვა ჩემი ქვეყანა მე მდგომ მეც აქ ხო ცხოვრობ აქს ძალიან ან ბევრი როგორც მე მინდა თქვა სხვადასხვა კუთხეები, სულ სხვადასხვა კუთხეები და სხვადასხვა დროები. ნიშნავს კიდევ ადგილები არის, მე ძალიან მიყვარს სვანეთი, უშგული და სხვადასხვა სოფლები. ალპინისტი ვარ, მე თუ ძალიან შეიძლება ვარ თეპში და მე ძალიან მიყვარს ეს ამბავი რომ თბილისში შეცხოვრობ როგორც ახლანდელი დროს ევროპაში, მაგრამ არიან კუთხეებში, საჩვენ ხარ უკვე სხვა საუკუნეში ვცხოვრობ. და ეს არის შეიძლება 3 საათის გამავლობაში შენ ხარ სულ სხვა სოფლიოში და ეს ხო ძალიან დიდარი მომენტი არის ადამიანის ცხოვრებაში, თუ ასეთი შანსი აქვს, რომ ნახავს ეს და ეს ერთგულად. მე მგონი ძალიან საინტერესო არის ჩვენთვისაც რომ შესაძაც გვერდიდან უყურებს საკუთარ ქვეყანას თან უცხოელის თვალის დანახულს და ალბათ ძალიან საინტერესო იყო ასევე გადაღების პროცესი. 2 წელი მიდიოდა გადაღებები და ძალიან ბევრი ადგილი მოიარეთ, რა ადგილები იყო, სადიარეთ ამ ვოლგით და თქვენი პერსონაჟებიც როგორ არჩევდით მათ? მე პრინციპში არჩიე თორმეთ პერსონაჟი.
და ფილმში ახლა გადავიდა მხოლოდ 6. იმიტომ დოკუმენტური ფილმისთვის მაინც ცოტა ძნელია, როცა ბევრი პერსონაჟი არის. და იმიტომ რომ ეს პერსონაჟები რომლებიც ახლა ფილმში თვითონ არიან ახლა ამ ვებსაიტზე. ნიშნავს ჩვენ მაინც რაღაც გავაკეთებთ ამ თემებზე. იმიტომ გადაღება ჩვენ კონდატ გუდეულში, ბათუმში, თოვილებთან ერთად აფხაზეთის საზღვასთან. ჩვენ სხვადასხვა ადგილები კონდატ გადაღება სამხრეთ საქართველოში, ნიშნავს ახალციხეში და ასე შემდეგ. სხვადასხვა ადგილები ვიღავით და გადავიღეთ, მაგრამ ეს ხო ყველა უცხოელი აკეთებს, ვინც აქ შემოდის. ყველა ჟურნალისტი ამ ადგილებზე მიდის და ბოლოს და ბოლოს ეს მე შეიძლება ვთქვა, ეს არის road movie, მე ვიცი ეს სიტყვა არ არსებობს ქართულ ენაში, მაგრამ road movie არის. მაგრამ ჟანრია უკვე და ეს ჟანრი არის, მაგრამ უფრო მეტად ეს არის road movie, რაც არის თავში და არა რაც არის ქართში და იმით რომ ყველა ეს დაიწყო ლიტერატურაში. აი road movie გონი 2005 წლის წინ 5-6 წლის როცა პირველად წავიკითხე ჰანტერ ტომპსონის შიში და სიძულვილი ლას ვეგასში, მაგრამ ჩემ მეგობარს გვინდოდა ესეთი ვოლგის ყიდვა და მოგზაურობა საქართველოსში და კავკასიაში და გუშინ გავიგე თქვენი ამ პროექტის შესახებ, ძალიან გამიხარდა, ძალიან მაგარია. მოდი ხა დროში რო ვიმოგზაუროთ და თქვენი პირველი ფილმი კავკასიური ნადიმი, რომელიც ვახუშტი კოდეტიშვილს უკავშირდება და ახლა როგორც ვიცი ვახუშტი სახლში ცხოვრობს. კონსტანტ. აი ამ ფილმზე მოგვიყევით, აი ეს გზა რაც საქართველოსში გამოიარეთ. Ну им дрос ეს მე იმ დროს მე ვსწავლობ დი აქ თეატრალურ ინსტიტუტში ზაში რეჟისორაზე და ეს პრინციპში საბჭოთა სწო იყო და მე პირველი საერთოდ უცხოელი სტუდენტი ვიყავი იმ ინსტიტუტის, არა ვინ უცხოეთიდან მოვიდა იმ ინსტიტუტში იმ დროს და მოსკოვში ვგიკ არის ეს არის ცნობილი კინოშკოლა და მათ ძალიან უნდათ რომ უცხოელები ჩებიან მოსკოვში, იმიტომ ფულის ამბავი, იმიტომ გერმანიდან აიღეს ფული ამისთვის, მაგრამ მე ძალიან მინოდა საქართველოში წასვლა, მე არაფერი არ ვიცოდა საქართველოს გარდა დინამო ტიფლის, ნიშნავს ფეხბურთის გარშე არაფერი არ ვიცოდი, ერთი ფილმი ქონდა ნანახი. არაფერი ვიცოდა იმ დროს, ნიშნავს ეს პირველი ფილმი ჩემთვის არის როგორც ეს უცხოელი, ვინც ახლა აქ ჩამოდის ამ ქვეყანაში და რაც ნახავს, რაც ნიშნავს ეს იყო სხვადასხვა პირველი შტამბეჭდილება, რაც მე მქონდა. და იმ დროს მე გავაკეთე სხვადასხვა პატარა სიუჟეტები, მაგალითად გერმანელების შესახებ, სატიჩალას შესახებ, იქ როზენფელდ იყო ძველი გერმანული სოფელი, ან სხვა გერმანული პლენების ამბავი, ნიშნავს სხვადასხვა ისტორიული ამბები მე ვნახე და ბოლოს და ბოლოს მე მგონია რომ კარგი იდეა შეიძლება რომ იყოს რომ ყველა ჩემი პროტაგონისტები არიან ერთ მაგიდასთან, ერთ სუპრასთან და ვახუშტი იქნება თამადა. ნიშნავს იმიტომ ქვია ეს ფილმი კავკასიური ნადიმი, იმიტომ მე მგონია ყოველთვის ასეთ დოკუმენტური ფილმისთვის კარგია თუ რაღაც სიმბოლი გაქვს, თუ რაღაც იდეა გაქვს, რაც ხალხის არის ადვილია მოხსნიერებისთვის. ნიშნავს ეს არის სუფრა იმ დროს და ეს ფილმი იყო ჩემი პირველი შეიძლება ვთქვა 90-წუთიანი ფილმი, გადაღებული იყო სვემაზე, წველი საბჭოთა პირზე და ეს დიდი პრიბორები და ყველაფერი, ნიშნავს ეს ძალიან საინტერესო იყო, ეს იყო ასე საინტერესო, რომ მუნჩენში კინოშკოლაში მათ ძალიან უნდა ყველაზე მეტი ინტერესებდნენ საბჭოთას ტექნიკას, როგორ გადაიარეს ეს ფილმი და ასე შემდეგ. ნიშნავს ეს სიმბოლი იყო სუფრა, როგორც ახლა ამ ახალი ფილმის სიმბოლი არის ვოლგა. და სწორედ ვოლგაზე, ალბათ ფილმის გარდა ძალიან საინტერესოა ის ვოლგა სალონი, ვებგვერდი, რომელიც ფილმამდე ორი დღით ადრე იქნება მისი პრეზენტაცია, რომელიც ძალიან მრავალფეროვანია, როგორც ვთქვით, და ბევრ კომპონენტს შეიცავს და ვისაც არ მოეცემა საშუალება რომ ნახოს ფილმი, შეუძლია სწორედ ამ საიტის საშუალებით, ვებგვერდის საშუალებით იმოგზაუროს საქართველოში. როგორია ეს საიტი, როგორ ხდება? ინტერაქტიული საიტი. ინტერაქტიული საიტი. სანდრო ასათიანთან ერთად იმუშავეთ, არა? სანდრო ასათიანი არის. ეს სანდროსთან ერთად. სანდროს გავიცანე ვეცებთ მეც, იმიტომ რომ იდეა იყო რომ თუ ასეთი ამბავი არის, ჩემი იდეა იყო რაღაც უნდა გავაკეთოთ ამ მანქანას ინტერნეტისთვის. ჯერ დიდი სამუშაო იყო შტრასბურგში ATE-ზე, როგორ შეიძლება ეს დაფინანსება და იმიტომ ნორმალურად ATE აძლევს დაფინანსება მხოლოდ ერთ დიდი სერიალის ან დიდი მხატვრული კინოს, მაგრამ ასე მოეწონათ იქ ეს იდეა რომ მისცეს დაფინანსება, რომ შეიძლება რამდენიმე ქართველებთან ერთად ვიმუშაო ამ იდეას შესახებ. ATE-ზე უკვე გავიდა ეს ფილმი.
ფილმი არა? At ერთხელ გავიდა ეს ფილმი, მაგრამ ასე ბევრი ხალხი ნახეს და ამდენი ხალხი ჩაწერეს წერილები, რომ უკვე იანვარში იქნება ვენა ორეჩვენება და თებერვალში როცა სოჩის ოლიმპიადა არის, უკვე მე სამეჩვენება. ნიშნავს ისინი ახლა ეს ფილმი სხვადასხვა ტელევიზიებში ახლა აჩვენენ, აჩვენებენ ევროპაში. მოთხოვნა იყო ძალიან დიდი და ხალხი დაინტერესდა. კი, ეს ძალიან გვიანი ხო ჩვენი დროით, ეს იყო მე მგონი დაახლოებით 12 საათზე აჩვენეს, ახლა უფრო ადრე იქნება, იმიტომ ამდენი ხალხი ნახეს უკვე ფილმი და აინტერესებდნენ. მაგრამ მე მგონია რაც ძალიან საინტერესო და უნიკალური პროექტი არის ახლა ეს ვოლგა სალონის ამბავი, რომ ეს არის Art of Future queer, ეს ახალი პლატფორმი Art-ი გააკეთა და პირველად ახლა აცლებენ შანსი თავისენაზე ქართულენოვანი იქნება სამშაბათიდან, რომ პირველად ქართველები პირდაპირ შეიძლება გააკეთონ ასეთი პლატფორმით კონტაქტი ახალგაზრდები ფრანგებთან, გერმანელებთან და ასე შემდეგ, ჩვენ გინდათ, იმიტომ თქვენ ახლა შეიძლება ნახოთ ეს ფილმი აქ და ისინი ნახავენ ეს ფილმი იქ. თავისენაზე და ახლა რადაც ლაპარაკი შეიძლება იყო ამ თემაზე, როგორ მიდის ასეთი ქვეხანა როგორც საქართველო, რაც აქვს თავისი საბჭოთა ისტორია, რაც უნდა აუცილებლად, ნუ მე მგონი აუცილებლად უნდა დაზავლეთის ქენ, მაგრამ რაც აქვს თავისი საბჭოთა ისტორია, რაც აქვს თავისი რუსული ენა, რაც აქვს ამდენი სხვადასხვა პერსპექტივა და თუ ჩვენ გვინდათ რომ საქართველო მიდის დაზავლეთის ქენ, ეს აგვეხო ფათუ ბიზინა ან მიშა ან ახლა ახალი პრეზიდენტს მიდის შტრასბურგში და ბრიუსელში, გონია მნიშვნელოვანი არის რომ თვითონ ხალხი უნდა კონდეთ კავშირი, უნდა გაიგონ რა ხდება და ჩვენი ხალხი გაიგონ რა. მოკლედ ამ დიალოგის ყველაზე სწორ ფორმებს გვთავაზობთ თქვენ ამ თქვენი პროექტი. ეს პრინციპი, ეს იდეა არის ამ ვოლგა სალონის გახსნას. მაგრამ მაინც რატომ ვოლგა და არა ჯიპი? ნუ მათლაც ფათ მე კიდევ მეორე მანქანამ ხავს, რომელიც არის პატარა ჯიპი. იმიტომ მე ძალიან მიხვალს ვოლგა, მაგრამ მაინც ძალიან ბევრი სვამს. ძალიან ბევრი ბენზინი შეიძლება და მაინც სამთაშიც, იმიტომ მე თრილომერები დავდივარ შეერან. თუ საქართველოს მოვლაში ამას ხელი არ შეუშლია, როგორც ხვდი. ო, მაგრამ პრინციპში მაინც ძალიან მიხვას, როცა დავდივარ მანქანით და ეს როცა ჯიპი ვარ, არავინ ხურადღება აკეთებს და ნიშნავს, როცა ჯიპი დადიხარ ქალაქში, ეს არის უფრო საშიშია, უფრო ძალიან ნელა უნდა დადიოდი, მაგრამ როცა დადიხარ ვოლგა, ყველა უხორებს, არა, ეს არის ასეთი ძიმე მანქანა, რომ ჯობია თქვენ ცოტა შოას გავაკეთოთ, იმიტომ ეს არის ოფერ გასაგებია, მაგრამ მე მაინც სიმბოლოების ამბავში ვიგულისხმებ. მაგ ვოლგა არის დაახლოებით, რაც იყო კადილაკი ამერიკაში, თქვა თანდერ ტომსონისთვის, ვოლგა არის საქართველოსში ეგეთი მოდელი რა, კადილაკი. ხო, მე ერთი ფილმი მაქვს გადაღებული სიმბოლური მანქანა. მე მაქვს ერთი ფილმი გადაღებული ჰავანაში, გუბერნ ხობლთვის სტეპტვის მეგონა, როცა ეს მანქანები ნახე თბილისში, რომ ეს არის ყველაზე კარგი მეგობრული მანქანა, კალაკები უნდა იყოს ჰავანა და თბილისი, ერთი ზვაზე, ერთი მთებში, იმიტომ როცა ასეთი მანქანების სტილი აქვს, მაგრამ რა თქმა უნდა სიმბოლურად ეს ხო იყო რაღაც დრო ნოსტალგია და ნოსტალგია არის ერთი კარგი რამე, მაგრამ ხანდახან საშიში რამე არის, რომ ხალხი ფიქრობენ რომ ყველაფერი უნდა იყოს უკვე ადრე იყო, მაგრამ რა იყო ადრე? ნიშნავს და რატომ შეიძლება ხალხი ფიქრობენ რომ ადრე დრო იყო უფრო საინტერესო ან უფრო კარგია მისთვის? და მაგალითად მიშა, როცა თვითონ მიშა ზაკაშვილი ლაპარაკობდა მანქანაზე, ამ ზუსტად ამ თემაზე ლაპარაკობდა. ო, ანუ ინტერვიუებში, ანუ უბრალო ისეთ რიგით მოქალაქეებთანაც არის და საკმაოდ პირველ პირებთან ქვეყნის. ხო. ხოდა გონი უნდა ნახოთ ჩვენ ეს ინტერვიუები, იმიტომ რომ როგორ აიღეთ ჯერ ეს ერთი, როგორ მიხვედით მათ, ან რა რეაქციები ჰქონდათ, ან რაც კადრს მიღმა დარჩა ეგ რომ მოგვიყვეთ? პრინციპში ეს ძალიან ძნელი იყო, იმიტომ თქვენ იცით რომ აქ ინტერვიუს პოლიტიკოსებთან ასე ადრე პატარა ინტერვიუს აცლებენ, კი, მაგრამ როცა მე მინდოდა რომ ნახევარი საათი, ნუ ჯობია საათი რომ ცნარად ვილაპარაკო თქვენი ფილოსოფია შესახებ მომავალის, ეს უფრო საინტერესო არის და იმიტომ მაგალითად ეს არის ეს დღე როცა მე შანსი მქონდა ბატონო ბიზინესთან ვილაპარაკო. ეს ადამიანებია კადრს მიღმა მაინც როგორები იყვნენ? ალბათ კამერები როერთვება მაინც ყველანი სპანერები ხდებია. ეს მაინც ხართ ხო? და ეგ საიდუმლო მარტო თქვენიცი. ჩემი უცნობი მანქანა იყო. თქვახსენებს კარგად იმ დროს, რა თქმა უნდა. ხნიკელები ჰქონდათ, ვინც ძალიან დიდი იყო ესე. ესე უკვე ქონდა. თაკო ნოსტალგიაც არსულშიცაა, რა თქმა უნდა, ყველა მუშაობდა. ძალიან ცოტა გაჭირებული იყო იმ დროს და დაივიწყებ რომ ამავდროულად კომუნიში ცხოვრობდი და რა თქმა უნდა კომუნიზმი აუტანელი სისტემა იყო.
რომელიც ყველანაირად ზღუდავდა ადამიანის უფლებებს. ადამიანი მუდამ იხსვის თავის უფლებისთვის და ისტორიულად კარგად მოგახსენებათ, რომ უამრავი კატაკლიზმები უკავშირდება იმას, რომ ადამიანი თავის უფლების მოყვარეა. Da ist Interview Magalita da des Katarebuli Tebevalschi. Rotsa Tebevalschi Orientas Torment Sales nicht das Interview wie man konnte Ori echo im Dross Benzinas dann hat damit 10 Araperije Ariho nicht nur Amanjer echo upro Bunebrivi. Man konnte Chance ho rom Jer Salem Bunebrivi echo da la para kommt da imetron man konnte es Zanian Zainteresse echo Chemtwis, Chemidia, das hat sich ich auch schäle, aber ich finde Schäfte, Trovel, Ort, Tweshi, an Erd, Tweshi, Erdrill. Schäle beim Cholot nachher war die Sati an Ozi Zuti, Argamu wieder ist er. Da mehrere Mewelo, dem die Erdi Zeli, als Erdi Interview Missa, als Erdi, als Mischa, als Benzinas, nicht nur Mewuche, Megona, nur Rapilm sagt, Waketep, Rugor, Waketep, Rapilm, so zur Interview, wie Adam Max Mastan, sagt mir die Squechan, als Hintum, Adam Kaufs, nicht nur Bolos, der Bolos, es Didi Schroma, Echo, oder Bolum, Bolum, dem Konda, Schanzi, oder Amas, dann da matres ro nu nach war die sati scheleba polosta polostro konda ja die sati sta ne kargat vila bisau pro prinzip sche thema sem mo weil ist da tito tavis troreba sem to mem gonia ramdeni sheki trebi arari an gasa gebi ja kolast is ro ra philosophie ratum zavi da ja politik ratum nam vila zavi da an lugur prinzip sche man ga aketa tavisi imperia e grosse ci es asesti patara teme biaris ramaze la parakops pilche magram tken tkit rom es tebervalshia gadagebuli Es რაც დაახლა ნახეთ. Ხო და უფრო ბუნებრივია. ესე მალე იცვლებიან ადამიანები? Ეს ნუ პროფესიონალურად ხო აუცილებლად. მე მგონია კი, ეს რა თქმა უნდა, როცა პოლიტიკაში დადიხარ. ეს თქვენი ფილმი ამითაც იქნება საინტერესო, ნახავთ როგორ იცვლებიან ადამიანები. მე პრინციპში ამ გზაზე რა გაიგეთ ახალი ამ ვოლგით მოგზაურობისას. Ну-ка, раз чемпионат. Ай, საქართველოს შეესახებ. Როგორც აი ჰანტერ ტომსონი წავიდა ამერიკული ოცნების აძებნელად. თქვენ რის აძებნელად წახვიდით საქართველოსში და რა გაიგეთ ახალი? Am Zase, prinzipiell Gavige, immer Tom Istorurat, nun, prinzipiell das Teboda im Ordis Lepschi, Teboda Magalita, Jerf, Kolle Peripikop, die Ohr, war Kargia, das ist Hemdek, immer Tom Megona Memo Videak, immer Tom Kerchener Zalian Zrapat, das ist Mischas Strohsich und Mischas Idee, Mischas Philosophia, Movida Echla Winmetzwinskram, na, Nela, Nela, ich Pevri Halchi, Zalian Suchs, es haben Zalian Probleme beakt. Da, me Ore, da immer Tom SCMT Scient hat, so ich ასე ადვილი გზა არ არის, მაგრამ რა არიან პრობლემები, რომელები პრობლემები არის, რაც არ არიან მხოლოდ საქართველოსთვის საინტერესო, მაგრამ რაც ხდება სხვადასხვა ქვეყნებში. Და ეს არის მაგალითად, როცა treatment mice ხდებოდა, ხო? როცა ასეთი ამბავი არის, რომ კარგია, არის მათმადიდებული ეკლესიას, არის ეს ტრადიციები, რომლებიც ძალიან მნიშვნელოვანი არის ქვეყნისთვის, მაგრამ არიან ბევრი ახალგაზრდები, რომლებიც ამბობენ პოლიში, ასე ჩვენ არ გვინდა ვიცხოვროთ, ჩვენ გვინდა ვიცხოვროთ das habe ich stilit da wurde wir unter ichos und du konntest habe ich sich hayeri da habe ich sich chance achal kwechan ashi da momo walshi aber mir erti meori saers aruna zamlaudes no rat ma unda zustat ma kama amistwis es rozalian sein interesse da imedom im gonia tia zulukiani situacia zalian sein interesse so imedom es khoaris achal gas di ministri amans khovrob da das avle chi strasbourg chi da aseti sasamatlo chi khovrob da rom kargat is is zustat es problemebi maga mains aris zevri da da uchwas uchwas am amboben alvicidu was amboben katolat maga machma de iglesis ro zevriaris da mit dem titon da das konflikt jaks da mit dem asit die konflikt bi pilmistwis robt wir sari sein da das oder atma und da kam quechnistwis beim gonia bevri khalchistwis es aris konflikt mit dem da das uchwat am quechna schema gemeins und da quechna mit dies zin damit ist das hat Да, Штефан, კიდევ ძალიან მაინტერესებს აი მინისტრებს, ქვეყნის პირველ პირებს თავი რო დავანებოთ, თქვენ ფილმში მოხდნენ უბრალოდ ჩვეულებრივი ადამიანები, რაც ყველაზე მნიშვნელოვანი და საინტერესოა. როგორები არიან? ეს ისინი ჩვეულებრივი ადამიანები არიან, და ჩვენ რაღაც ყოფთ. ო, უბრალოდ თან უნდა დაატარებინ და ამ სიტუაციაში იყვნენ ჩვეულებრივი მოქალაქეები, როგორ არჩიეთ ეს? ხო, ნუ პრინციპში ყველაზე ეს ძალიან ბოლოს და ბოლოს მე სხვადასხვა ხავდა ფილმში, დაჩა ბოლოს და ბოლოს ერთი. ერთი
ბუნებრივი ნორმალური ადამიანი. ვინც ხალხი ყველაზე მეტად უხვას, ვინც ნანახა აქვს ფილმი, ეს არის ყველა სიმპათიური ადამიანი, ესა ჩემი მანქანას მექანიკოსი. დათო ქვია და მუშაობს თავას გარაჟში და ასე შემდეგ და ყოველთვის არ უნდოდა კინოს, არ უნდოდა გადაღებას, მაგრამ როცა გადავიღებ და ამან ქონდა ხუთი წუთი, ამ ხუთი წუთი თქვა შეიძლება ორი ცამი წინა დადება, რა ასე ასე ზუსტად იყო და ასე სწორად, რომ ყველაფერი გაიგებ. ყველაფერი გაიგებ რაც ყველაზე გულწრფელი ამან ლაპარაკობს მეგონია მილიონების შესახებ, რაც ბევრი ხალხი ფიქრობს ეხლა პოლიტიკაზე თუ ამაზე თუ ამაზე. და პრინციპში როგორც სიმბოლი შეიძლება როგორც ხმა ხალხის არის ამ ფილმში ჩემი მექანიკოსი, ვინც ხანდახან ვინც ეხმარება მანქანას რემონტის, მაგრამ ვინც ხანდახან კარგი საინტერესო საქმე ლაპარაკობს. დიდი მადლობა შტეფანე და მინდა დაგემშვიდობა შენივე ფილმით ამ ფრაზით. გისურვებ ციმბირულ ჯანმრთელობას, კავკასიურ დღეგრძელობას და ბოშურ მხიარულებას. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენი სტუმარი. არ, ციმბირთან დაკავშირებით მაინც არაფერი არ გვინდა ალექს მეგონი. მაგრამ აყურებელს უთხრათ, რომ აუცილებლად უნდა წავიდნენ და ნახონ ეს ფილმი 5 დეკემბერს ფესტივალზე. ხო, სამში იქნება უკვე საიტის პრეზენტაცია. ძალიან დიდი მადლობა. ახლა კი რეკლამის დროა.